ძაია ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, კალოტონ თამარ, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. თუმცა, მანამ სანამ მიმდინარე მოვლენების შეფასებას გთხოვდეთ, მეც მინდა თქვენ გკითხოთ გაზაფხულზე მოსალოდნელი ცვლილებების შესახებ, გულისხმობ ცვლილებებს მინისტრთა კაბინეტში, სადაც კულუარული ინფორმაციით ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტი შესაძლებელია დავით უსუფაშვილმა დაიკავოს. თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია ამის შესახებ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ინფორმაცია მასთან დაკავშირებით ნამდვილად არ გვაქვს. ჩვენთვის ძალზე სამწუხაროა ის, რომ გუშინ დამტკიცებული მთავრობის ცვლილებაზე ლაპარაკობს უკვე საზოგადოება და დღევანდელი მთავრობა უკვე ისეთ მძიმე მდგომარეობაშია, რომ მოლოდინია იმის, რომ გაზაფხულზე მაინც ვიღაცები შეიცვლებიან იმისათვის, რომ უკეთესობისკენ წავიდეს ქვეყანაში მდგომარეობა. ამიტომ მართლაც არ არის არსებითი ვილაპარაკოთ იმაზე, ვინ შეიცვლება, როგორ შეიცვლება, უბედურება იმაშია, რომ დღეს ვლაპარაკობთ იმაზე, რომ მთავრობა შეიცვლება და რომელიღაც მთავრობის წევრი აუცილებლად უნდა შეიცვალოს. ეს არის ყველაზე სამწუხარო ამ პროცესში. რაც შეეხება ახლა დავით უსუფაშვილის მინისტრობას, მე არ ვიცი, ვერ დავადასტურებ ამ ფაქტს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს კომუნიკაცია ამ შემთხვევაში ბატონ დავითთან. ასევე მან თვითონ განაცხადა, რომ მას ჩვენ ვერ ვიხილავთ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ვერც სასამართლო ხელისუფლებაში. ამიტომ არ ვიცი, მე ვერ ვიტყვი ეს რეალური ინფორმაცია თუ არ არის რეალური. მთავარი და მნიშვნელოვანი აქ არის მაინც ის, რომ გუშინ დამტკიცებულ მთავრობის შემადგენლობის ცვლილებაზე საუბრობთ ჩვენ დღეს თქვენს ეთერში. თქვენ სარგსმენიათ, ანუ ამ ინფორმაციის შესახებ, გულისხმობ დავით უსუფაშვილის მოსალოდნელ დანიშვნას. არა, არ მსმენია, მე უკვე ერთხელ აღნიშნე ეს. კი ბატონო, ქალბატონო თამარ, ძალიან საინტერესო პროცესები მიმდინარეობს ზოგადად მართულ გუნდში და თქვენ როგორც ყოფილ პარტნიორებს და უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით კარგი ურთიერთობა ჰქონდათ თავად გიორგი კვირიკაშვილთან, სწორედ მინდა შეფასება გთხოვოთ ამ მიმდინარე პროცესებისა. დღეს უკვე ძალიან ბევრი საუბრობს გუნდში არსებულ განხეთქილებაზე და საბაბად, მიზეზად ამ განხეთქილებისა სახელდება ის ეკონომიკური ცვლილებები, რომლის გატარებასაც აპირებს მართველი გუნდი. თქვენი შეფასება როგორია, თქვენი დაკვირვება როგორია, არსებობს ეს განხეთქილება და შესაძლებელია თუ არა, რომ ერთ მხარეს აღმოჩნდეს კვირიკაშვილი და მეორე მხარეს სხვა დანარჩენები? ის რა ბუნებრივია, ხო, ამ ვითარებაში ვერაფერს ვერ გამოურიცხავთ, იმიტომ რომ როგორც ნებისმიერი მოქალაქე, როგორც ახლა ბატონი გია თქვენს ეთერში, მე ვარ გულშემატკივარი იმის, რომ ამ წუთას მდგომარეობა გამოსწორდეს, იმიტომ რომ ეს საქართველოს მოსახლეობის ინტერესებში შედის. მაგრამ თავისთავად ის გარემოება, რომ პრემიერ-მინისტრი, მთავრობის წევრები გამოდიან ერთ განცხადებას აკეთებენ, მერე უკვე პარლამენტის, ამავე გუნდის პარლამენტის წევრები სხვა განცხადებებს აკეთებენ, ეს უკვე ქმნის შთაბეჭდილებას იმას, რომ ისინი არ არიან შეჯერებული პოზიციაზე. საერთოდ შეიძლება შეაბეჭდილება, რომ ეს ჯერ 4 პუნქტიანი განვითარების გეგმა, მერე აი ეს 10 პუნქტიანი ეკონომიკური პრობლემების და საერთოდ ამ ლარის პრობლემის დაძლევის გეგმა არ არის გააზრებული, ან გუნჩი არ არის, ესე იგი, შეჯერებული, ან ასე ვთქვათ, გზავნილი მიწოდებული, რაზე ილაპარაკონ და როგორ ილაპარაკონ, იმიტომ რომ ცალსახარო სხვადასხვა, მაგალითად დღეს განათლების მინისტრმა თქვა, რომ იგეგმება ადმინისტრაციული რესურს, ადმინისტრაციული ხარჯის შემცირება. ამასთან დაკავშირებით მე უკვე ამავე გუნდის წევრმა ბატონმა ლევან გოგიჩაიშვილმა ისაუბრა, რომ არავითარი შემცირება და ბიუჯეტის ცვლილებები არ იგეგმება, პირიქით ბიუჯეტი იზრდება და ეს მოქალაქეები, ვინც მათ ხმა მისცა და კონსტიტუციური უმრავლესობა აჩუქა ამ პარლამენტში, იმსახურებენ მინიმუმ იმას, რომ ვინმე რამე გასაგებ ენაზე აუხსნას და ლეგენდებით არიკვებებოდნენ ადამიანები იმ ლეგენდებით, რომ ახლა რა ქვია, მთავრობა შეიცვლება და ერთი ანუ მეორე მინისტრის ასე ვთქვათ შეცვლა გამოასწორებს ვითარებას. არა გვაქვს მართლა ასე კარგი ვითარება, ძალიან მძიმე ვითარება და არ შეიძლება ახლა ამ წუთას ბატონ გიას მე არ დავეთანხმო იმაში, რომ ლიდერი არ ყავს, ვერ ეყოლება ამ პოლიტიკურ გუნდს. დიახ, მე როგორც ყოფილი პარტნიორი ვლაპარაკობ ამას, იმიტომ რომ დიახ, ისევ და ისევ ყოველას ასე ვთქვათ, მზერა აზრი არის არაფორმალი მართველისკენ გაშვერილი. შესაბამისად თუ ისევ ბიძინა ივანიშვილი იღებს სადღაც ამ გადაწყვეტილებებს, რა თქმა უნდა, ლიდერი არასოდეს არ ეყოლება ქართულ ოცნებას და დღეს ჩვენ ამ წუთას ამ რეალობის წინაშე ვართ და მე ნამდვილად არ ვისურვებდი ბატონი კვირიკაშვილის ადგილას ყოფნას, არც ვისურვებდი არავის, იმიტომ რომ უმძიმეს მდგომარეობაშია და ის მართლაც სასოწარკვეთილი, ასე ვთქვათ, ხაზგასმა, რომ ის პირადად იღებს პასუხისგებლობას ამ რეფორმებზე და იმაზე, რომ ქვეყანა გაუკეთეს მდგომარეობაში იქნება და გამოვა ამ კრიზისიდან და ასე შემდეგ. ამის ხაზგასმა რაში გჭირდება, მაშინ როცა ვიცით, რომ მთავრობა მისი შექმნილია,
ის არის მთავრობის მეთაური და მისი მეთაურობით გამოუცხადა მას პარლამენტანობა. ამიტომ ეს ხაზგასმები სრულიად ზედმეტია, მაგრამ მდგომარეობა იმდენად რთულია, რომ ამის გაკეთება უწევს. Da imedia rom ragats nabijebi mains nakhtomebi ro ver ganxortseldeba es ratkmaunda gasagebia magram tsire nabijebi mains gadaidgmeba imisatvis ro vitareba odnao mains dastabilurdes da qovel dghe imis shishit ar vigvizebdet ro laris kursi dges ikneba isa rakvia 1 dollaris kursi ikneba 3 lari kveqanashi ki batono tumtsa kalbotono tamar unda aghinishnos rom rodesats parlamentshi khteboda mtavrobis damtkitseba kwerikashuma khazgasmit aghnishna rom is aris pasukhvisgebeli sakut გუნდზე. ამ შემთხვევაში კონკრეტულად რაში ხედავთ, რომ კვირიკაშვილი არ არის მართველი გუნდის აღმასრულებელი ხელისუფლების ლიდერი? რაში ხედავთ, რაში ეტყობა მას ბიძინა ივანიშვილის ხელი კონკრეტულად რომელ ქმედებაში? მე გეტყვით, ბატონი კვირიკაშვილი არა მარტო მთავრობის მეთაურია, ბატონი კვირიკაშვილი მისი პარტიის მმართველი პოლიტიკური ძალის პირველი ნომერი იყო. შესაბამისად, ის ერთობლივად როგორც პრემიერ-მინისტრი, ესე პარტიის ლიდერი იღებს პასუხისგებლობას. რა თქმა უნდა, მე ამაზე მაქვს ლაპარაკი. და როდესაც ის მთავრობა, რომელიც ამ უმრავლესობამ დაამტკიცა, ამბობს ერთს და ის უმრავლესობა, რომელმაც ხომის ამბობს მეორეს, აქ არის გაურკვეველობა, ეს არის ძირითადი პრობლემა. არ შეიძლება, რომ სხვადასხვა ენით გველაპარაკებოდნენ პარლამენტის წევრები და მთავრობის წევრები. ეს არის პრობლემა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ მთავრობას, რომელიც აბსოლუტურად ქართული ოცნების მიერ არის დამტკიცებული და ქართულ ოცნებას, რომელიც 115 წევრით არის წარმოდგენილი პარლამენტში, ურჩევდნენ, რომ დაჟნენ და ეს მოქალაქეები ცოტა მიიყვან, მოქალაქეებს აჩვენონ საკუთარი პასუხისგებლობა და ბრტყელი ფრაზებით, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ჩვენ ძალიან ძიმე მემკვიდრეობა მივიღეთ, ნახევარსაათიანი ტექსტებით ეთერში, რომ ძიმე მემკვიდრეობა მიიღო თურმე ქართულმა ოცნებამ, ამით არ ველაპარაკოთ მოქალაქეებს. ეს არის ყველაზე ცუდი დღეს. და რა თქმა უნდა, გავა ეს 4 წელიც, მაგრამ არ გვინდა არც ერთ არ ვუსურებ ამ ქვეყანას არც ერთ მოქალაქეს იმას, რომ ეს 4 წელი გავიდეს ისე, რომ გამწარდეს ხალხი და ქართულ ოცნებასაც მიუჩინოს თავისი ადგილი. ჩვენ გვინდა განვითარება და მათი სლოგანი იყოს სწრაფი განვითარება და კეთილდღეობა. და ამ კეთილდღეობის საპირისპირო ხდება, რაც ახალი მთავრობა მოვიდა ხელისუფლებაში. ყოველ დღე უფრო მძიმე ვითარებაში ვარდება თითოეული მოქალაქე. ყოველ დღე უჭირთ საჭმლის, რა ქვია, ყიდვა, სახში მიტანა და ასე შემდეგ. და აი ეს არის ყველაზე დიდი კრიზისი, რაც შეიძლება და ჰქონოდა და ასე ვთქვათ უმრავლესობით არჩეული ხელისუფლების პირობებში იმ ადამიანებს, ვინც ქართულ ოცნებას მისცა ხმა. თუმცა ზოგადად დისკომუნიკაციამ სახელმწიფო ინსტიტუტებს შორის სადამდეც მიიყვანა, ჩვენ ეს არაერთხელ გვინახავს. თუ კი ნამდვილად არსებობს კომუნიკაციის პრობლემა საპარლამენტო უმრავლესობასა და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის, თუმცა ჩვენ ნახეთ ერთი შეხვედრა, მეორე შეხვედრა ეკონომიკურ ცვლილებებთან დაკავშირებით, თუ კი ასე გაგრძელდა და რეალურად დისკომუნიკაციის პრობლემა შეიქმნა, სადამდე შეიძლება ზოგადად ეს პროცესი მივიდეს და ვისი პასუხი პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი დადგეს? იცით რა, მე ვერ ვიქნები ოპტიმისტი და როდესაც საუბრობენ, რომ მოუწევს, ასე ვთქვათ, პრემიერ-მინისტრს გადადგომა და ასე შემდეგ, იცით, როდესაც ასეთი აბსოლუტური უმრავლესობა აქვს პოლიტიკურ გუნდს, ის ასე მარტივად და ვერ იგრძნობს პასუხისგებლობას. და ამიტომ ყველაზე ცუდი შედეგი და განვითარება შეიძლება მოყვეს ამას ის, რომ გაღატაკდება საქართველოს მოსახლეობა და ისინი კიდე ვერ იგრძნობენ იმას, თუ რა ხდება ქვეყანაში. აი ეს იქნება ყველაზე კატასტროფული შედეგი, თუ არა? თუ პრემიერ-მინისტრი გადადგება, რომელიმე მინისტრი გადადგება, ეს თავისთავად იქნება ნორმალური პროცესი, გასაგები, ვიღაცა გააკრიტიკებს, ვიღაცა არა, მაგრამ ეს იქნება პოლიტიკურ ჩარჩოებში ჩამჯდარი პროცესი. მაგრამ არაფერი არ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ პრემიერ-მინისტრს მაგალითად უმრავლესობამ პარლამენტში მოსთხოვოს პასუხი და დაუყენოს საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ეხლა ვერ გამოვიყვანეთ ქვეყანა ამ კრიზისიდან და ეხლა შენ უნდა გადადგე და საერთოდ მთავრობა ხელახლა უნდა გამოუცხადოთ უნდობა და ახალი შემადგენლობით უნდა წარსდგეს პარლამენტის წინაშე. მე ვერ წარმომიდგენია ასე მოვლენების განვითარება, იმიტომ რომ ეს არარეალისტურია. ისინი არიან ერთიანი გუნდი, უბრალოდ ეხლა მე ვფიქრობ, რომ კრიზისიდან გამოსვლის გზები არა აქვთ ზუსტად დანახული. ამაშია პრობლემა და ამიტომ განსხვავდება მათი განცხადებები ერთმანეთისაგან. თუ არა, თქვენ სოციალური უკმაყოფილება ახსენეთ, მძიმე სოციალური ფონი და ჩვენ ნახეთ გიორგი ვაშაძის პარტიის განცხადება, რომ ისინი იმ შემთხვევაში, თუ კი მთავრობა არ იტყვის უარს ამ დაგეგმილი ცვლილებების განხორციელებაზე, ქუჩაში გამოსვლას აპირებენ, სახელმწიფო უწყებების პიკეტირებას აპირებენ. თქვენ საკმაოდ მძიმე სურათი დახატეთ იმისა, თუ სადამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამ ყოლა
ყველაფერმა. Საინტერესო ამ შემთხვევაში თქვენ როგორც ოპოზიცია შეუერთდებით თუ არა ქუჩის პროტესტს თუ მაინც შეინარჩუნებთ კონსტრუქციული ოპოზიციის სტატუსს? Ცითრა ხა წინასწარ ამის საკითხებზე ვერ ვისაუბრებ. ქუჩაში გამოსვლა ეს არის უკიდურესი ზომა. Და მე იმედი მაქვს რომ საერთოდ არ უნდა მივიდეს ქვეყანაში მდგომარეობა ამ ვითარებამდე რომ ადამიანები გამოვიდნენ ქუჩაში. მაგრამ ეხა როგორც ოპოზიცია მე ვითხოვ, როდესაც საუბრობენ აქციის გაზრდაზე მესმის, ეს არ არის ისეთი ცალსახად უარყოფითი პროცესი, მაგრამ ჩვენ მინიმუმ ის მაინც უნდა აგვიხსნან ამ აქციის გაზრდით რა სარგებელს იღებს მოქალაქე. მაგალითად აქციის გაზრდით გაიზრდება საწოვის ფასი, ხო? მე რა სარგებელი იმაში რომ გაცილებით მეც ვიხდი საწოვში? რას მივიღებ ამისგან? ეს სახელმწიფო სანაცვლოდ რას მომცემს? იმას რომ მეწოდინება რომ გარემო იქნება სუფთად და არ ვიქნებით დაავადებული, იმას რომ ეს ამით ან პენსია გამეზდება, იმას რომ უკეთესი გზა, კონკრეტული რაღაცეები გვითხრან დღეს ჩვენ ამასთან დაკავშირებით, რომ ზრდიან რას არგებელი აქვს თვითონ მოქალაქეს. მე რომ ფულს მეც მახარჯვინებ ხელისუფლება დღეს, რატომ მახარჯვინებ? რა მექნება ამითი მეხვალ? აი ეს უნდა მითხრას ხელისუფლებამ და ამ შეკითხებზე პასუხები არ არის. ვეჭობ რომ ალბათ არც ვაშაძეს აქვს ამაზე პასუხები და ამიტომაც ლაპარაკობს ასე მკაცრად, მაგრამ სანამ ქუჩაში გავალთ, მოდი ეს შეკითხვები დავსვათ და დაგვანახონ კონკრეტულად. გავიგეთ რომ სიგარეტი მავნეა ჯანმრთელობისათვის და კი ბატონო გაზარდეთ აქციზის, მსოფლიოში მიღებული პრაქტიკა, მაგრამ ამ გაზრდილი აქციზით რო ფული შევა ბიუჯეტში, ამას რაში ხარჯავთ? ეს მაინტერესებს. აი ეს საწავა რას მოხმარდება ამ ქვეყანაში? ეს ხო უნდა აგვიხსნას ვიღაცამ და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. თუმცა ხელისუფლება ამბობს რომ შეამცირებს აუცილებლად ადმინისტრაციულ ხარჯებს, შეამცირებს სახელფასო ფონდს და ამის გაგრძელება იყო ოპტიმიზაცია განათლების სამინისტროში, თავდაცვის სამინისტროში. ეს არ არის შემხვედრი ნაბიჯი იმ ცვლილებების, ასე ვთქვათ, საპირწონეთ, რასაც თუნდაც აქციზის ზრდით გეგმავს? არა, ეს სხვა პროცესებია და ჯერ ერთი ვნახოთ რა ტიპის, ასე ვთქვათ, ოპტიმიზაციას გეგმავს. მაპატიეთ, მაგრამ როგორ შეიძლება ეს ოპტიმიზაცია ისე მოახდინო, რომ საჯარო სამსახურის შესახებ კანონი, რომელიც ახალი მიღებულია და 2017 წლის 1 იანვარს უნდა ამოქმედდეს და პლუს ამასთან ერთად კანონმა დაავალდებულა და ახალმა პარლამენტმა უნდა მიიღოს ახალი კანონი საჯარო სამსახურში შრომის ანაზღაურებისა და სახელფასო დანამატების შესახებ, ეს კანონი არავის არ წარმოუდგენია, პროექტი არ არსებობს, ამ ფონზე რა ოპტიმიზაცია ოპტიმიზაციას გეგმავენ? არ შეიძლება გაუაზრებელი და დაუსაბუთებელი, ასე ვთქვათ, რეფორმების ჩატარება, იმიტომ რომ მე ვიცი რეფორმები, როდესაც ადამიანებს თითქოს მაგალითად სამინისტროდან უშვებენ და მერე მათივე ანსიპებში ან შექმნილ არაკომერციულ აიპებში ასაქმებენ. ამიტომ ეს არაფერს არ ნიშნავს, ეს დაანონსებული ცვლილებები. და ზუსტად ამასთან დაკავშირებით ბატონმა ლევან გოგიჩაიშვილმა თქვა, რომ რას ლაპარაკობთ, პირიქითო ბიუჯეტი იზრდებაო. Ну ეხლა მე როგორ გავიგო? ეხლა როდესაც ტელევიზორიდან ამას უსმენ, ხელის ფლების ერთი გუნდის წარმომადგენელი ამბობს, რომ ადამიანებსაც შევამცირებთ, უმუშევრებსაც დავტოვებთ. და თუ ადამიანები უსაქმურად არიან საჯარო დაწესებულებებში, ისინი უნდა გაუშვან, მე ამის წინააღმდეგი არ ვარ. მაგრამ ასევე ადმინისტრაციულ რესურს ხარჯებს შევამცირებთ და ამის პარალელურად მისივე გუნდის პარლამენტის წევრი გამოდის და ბიუჯეტი არ მცირდება. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყავით. მაყურებელს შევახსენებ, თამარ კორძაია რესპუბლიკური პარტიის წევრი იყო ჩვენთან ერთად. გადაცემის